ქვენუყურებთ მეცხრე არცხრასაძე ნათიალაზაშვილთან ერთად საღამო მშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. შეიარაღებული შეტაკებები სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ემუქრება თუ არა რეგიონს ახალი ომის საშიშროება. Თუ ირანსა და რუსეთს ერთობლივი ინტერესი აქვს, სიტუაცია შესაძლოა კონტროლიდან გამოვიდეს. სერიოზული ეჭვი არსებობს იმითი, რომ იმისა, რომ ამ პროცესებში დაინტერესებულია სხვა მხარე და არა ბაქო და არა ერევანი. დაჩქარებული მშენებლობების შედეგი, დაზიანებული ხიდები, სახლები და თეატრები, სადაც პრემიერის დროს წვიმს. ყველაფერი საბოლოო ჯამში კეთდება აი ზედა ლოჟებში ყოფი ასაკის ადამიანებში ყველაზე პატარა ახალგაზრდებში. რა გახდან გრევის მიზეზი ქუთაისში, ოფიციალური განცხადებები და კადრები, რომელიც საპირისპიროზე მეტყველებს. სამწუხაროდ ერთი ადამიანი დაიღუპა ხარაჩოს ჩამონგრევის შედეგად. ეგრეთ წოდებულმა აპალუკამ ვერ გაუძლო ბეტონის სიმძიმეს და დაახლოებით 12-დან 15 მეტრის მონაკვეთი არის ჩაქცეული. ახალი მსხვერპლი მშენებლობაზე ამ წუთებში ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბათუმში სამშენებლო კომპლექს მაგნოლიას ობიექტზე 50 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. დექსუსის მშენებლობაზე დასაქმებული მუშა კედლის ჩამონგრევის შედეგად გარდაიცვალა. მისი ცხედარი ამჟამად პროზექტურაშია გადასვენებული. სატელეფონო ხაზია ჩვენი აჭარის ბიუროს ჟურნალისტი ტატო ცეცხლაძე. ტატო, რა მოხდა მაგნოლიას მშენებლობაზე და ვინ არის გარდაცვლილი პიროვნება? დიახნათია, ბათუმში თეთრი მაგნოლიას მშენებლობაზე კედლის ჩამონგრევის შედეგად 54 წლის გიორგი ძველაია გარდაიცვალა. გარდაცვალების ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრული არის. მომხდარი შესახებ ოჯახის წევრებს დაახლოებით 17 საათზე აცნობეს, თუმცა შემთხვევის ზუსტი დრო ჯერჯერობით უცნობია. ჩვენ შემთხვევის შესახებ დაგვიდასტურეს ასევე მშენებლობის დაცვის თანამშრომლებმა. მათი განცხადებით შემთხვევა მოხდა დაახლოებით 3 საათზე. საპატრულო პოლიციამ ის ოთახი, სადაც შემთხვევა მოხდა, დალუქა და არ გვეძლევა შესვლის საშუალება, თუმცა როგორც კომპანია დექსუსის წარმომადგენლები ამბობენ, აუცილებლად მოგვიანებით გახდება ცნობილი შემთხვევის ფაქტის შესახებ და ისინი გააკეთებენ ამასთან დაკავშირებით განმარტებებს. ტატო, თუ არის ცნობილი, როგორ მოხდა უბედური შემთხვევა? როგორც დაცვის თანამშრომლები ამბობენ, შემთხვევა მოხდა ოთახში და სამუშაოების შესრულებისას. ასევე არის დაშავებული ერთი ადამიანი, რომელიც ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოშია გადაყვანილი, თუმცა ჩვენ გამოშვების მიმდინარეობისას შემოგთავაზეთ ასევე რა მდგომარეობაში არის დაშავებული ადამიანი და სად არის გარდაცვლის ხედარი. და კიდე ერთი კითხვა, ტატო, რა დროს მოხდა ეს შემთხვევა და თუ არიან თვითმხილველები? ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია არიან თუ არა თვითმხილველები, თუმცა დაცვის თანამშრომლების განცხადებით შემთხვევა დაახლოებით დღეს 3 საათზე მოხდა და საპატრულო პოლიციამ მიმდებარე ტერიტორია და ასევე ის ოთახი, სადაც შემთხვევა მოხდა, უკვე დაალუქა. დიდი მადლობა. აჭარის ბიუროს ჟურნალისტი ტატო ცეცხლაძე საუბრობდა ტელეფონით პირდაპირ ეთერში. როგორც ირკვევა, ქუთაისის მშენებლობაზე კიდევ ერთი ადამიანია დაღუპული, თუმცა მის დაღუპვას ახლობლები პარლამენტის შენობას არ უკავშირებენ. ოჯახი ამბობს, რომ ის მშენებლობაზე ავტოქარხანაში 6 ივნის დაშავდა, თუმცა ის 7 ივნის არის საავადმყოფოში მიყვანილი. ქუთაის პირდაპირ ეთერში ვთავთ, ნოდარ ჩაჩუა გაგვარკვევს ამ ბუნდოვანი ისტორიის დეტალებში. ქალაქმა, ადგილობრივმა რადიო ქალაქმა გაავრცელა და ის უკავშირებდა ის მეზობელზე ნიკო მამაგეიშვილის მეზობელზე დაყრდნობით აცხადებდა იმას, რომ ნიკო მამაგეიშვილის გარდაცვალება უკავშირდებოდა სწორედ პარლამენტში ჩამონგრევის ფაქტს. ჩვენ ეს ინფორმაცია გადავამოწმეთ დიაქიაჩელის ქუჩაზე, სადაც თავად 55 წლის ნიკო მამაგეიშვილი ცხოვრობდა. ასევე გადავამოწმეთ სამედიცინო ცენტრში და ეს ინფორმაცია, რომ მისი გარდაცვალება უკავშირდებოდა პარლამენტში მომხდარ ჩამონგრევას, არ დადასტურდა, როგორც ჩვენ გავარკვიეთ და როგორც ახლობლები გვეუბნებიან. 55 წლის ნიკო მამაგეიშვილი, რომელიც მარტოხელა იყო და კერძო შეკვეთებზე მუშაობდა, მუშად მშენებლობებზე მუშაობდა ავტოქარხნის და მიმდებარე ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებული ჩინელების მშენებლობაზე, სადაც ინდუსტრიული მშენებლობა მიმდინარეობს, და სწორედ იქ მიიღო საწარმოო ტრავმები, რომელიც სიცოცხლესთან შეუთავსებელი აღმოჩნდა და სამედიცინო ცენტრში დაგვიდასტურეს, რომ ის გარდაიცვალა 6 ივნის, ანუ მანამდე, სანამ პარლამენტში ჩამონგრევის ფაქტი მოხდებოდა.
მადლობა ნოდარ. ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. რა მოხდა რეალურად ქუთაისის პარლამენტში და როგორია ოფიციალური ინფორმაცია? მეცხრე არხის გადაღებულ კადრებში კარგად ჩანს, რომ ჩამოინგრა ბეტონის ჭერი მაშინ, როდესაც პრეზიდენტმა განცხადება ხარაჩოს ჩამონგრევაზე გააკეთა. რა განსხვავებაა ხარაჩოსა და ყალიბს შორის და რას მალავს ხელისუფლებამ? გრევიდან 28 საათის შემდეგაც ოფიციალური უწყებები დეტალებზე არ საუბრობენ, გარდაცვლილის სოფელში კი მედიას მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. კადრებში კარგად ჩანს შენობის ის ნაწილი, რომლის ჩამონგრევასაც ქუთაისში ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ეს პარლამენტის კანცელარიის მომავალი შენობაა. ამავე კადრებში ისიც ჩანს, რომ ჩამონგრეული არა ხარაჩოები, არამედ სწორედ კანცელარიის შენობის ერთი ნაწილი. ეგრეთ წოდებულმა აპალუკამ ვერ გაუძლო ბეტონის სიმძიმეს და დაახლოებით 12-დან 15 მეტრის მონაკვეთი არის ჩაქცეული. დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მოხდა მშენებლობაზე, ამდრომდე მიუწვდომელია. თუმცა პირველად ეს ინფორმაცია ოფიციალურად საქართველოს პრეზიდენტმა მასწავლებლებთან შეხვედრისას გაახმაურა და სწორედ ამ დროს გაჩნდა მომხდარის პირველი ოფიციალური ვერსიაც. ქუთაისში პარლამენტის უკან იქ მიმდებარე ტერიტორიის მშენებლობაზე ასევე სამწუხაროდ ერთი ადამიანი დაიღუპა ხარაჩოს ჩამონგრევის შედეგად. ქუთაისის ინციდენტთან დაკავშირებით უმრავლესობის მხრიდან განსხვავებული ვერსიები ვრცელდებოდა. აკაკი ბობოხიძის ვერსიაში ხარაჩო მყალიბის, ანუ ეგრეთ წოდებული აპალოკის ფუნქცია შეიძინა. ესაა პარლამენტის შენობიდან 100 მეტრში მდებარე დამხმარე შენობა, რომლის მხოლოდ ორი სართული იყო აშენებული. მშენებლობისას ხარაჩოები არ იყო სათანადოდ გამაგრებული და მასზე ზედა სართულის დაშენებამ გამოიწვია კედლის ჩამონგრევა. პარლამენტის პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური კი ქუთაისში მომხდარი ინციდენტის შესახებ გავრცელებული ინფორმაციას აბსურდულს უწოდებდა. ქუთაისში პარლამენტის შენებარემ შენობაში არაფერი ჩამონგრეულა. მშვიდობა, ეს ინფორმაცია არ ვიცი ჭორია თუ რა არის. გეუბნებით, გავრცელებული ინფორმაცია სწორი არ არის. ქუთაისის პარლამენტის შენობაში არაფერი მსგავსი მომხდარა. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. ამდრომდე უცნობია ჩატარდა თუ არა რაიმე სახის მოკვლევა შემთხვევის გამომწვევი მიზეზების დასადგენად. ის ეკისრება პასუხისმგებლობა პარლამენტში მომხდარ გრევაზე მშენებელს თუ მას, ვინც მშენებლობის ვადების დაჩქარებაზე ბრძანებებს გასცემს. ქუთაისის პარლამენტის ტერიტორიაზე მომხდარი უბედური შემთხვევის გამო მშენებლების სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხზე თავად პრეზიდენტმა ისაუბრა, თუმცა მიხეილ სააკაშვილს არაფერი უთქვამს უსაფრთხოების წესების დარღვევის იმ ფაქტებზე, რომლის ინიციატორიც შესაძლოა თავად იყოს. დაუსრულებელი შენობების გახსნა სწორედ ხელისუფლების პირველი პირი სტილია. ვიდრე ქუთაისის პარლამენტის კედლის ჩამონგრევას მსხვერპლი მოჰყვებოდა, საქართველოს პრეზიდენტი საზოგადოებას დამკვირვებელი მშენებლობის ტემპებს ახსენებდა. ქუთაისში დამკვირვებელი მშენებლობა გვაქვს და პარლამენტი როარ დაამთავრონ, მე ალბათ შეიძლება რამაზ ნიკოლაიშვილის ინფარქტი დაემართოს. იმის გამო, რომ ბევრ ჩინოვნიკს თავი გადაერჩინა და მინისტრის ინფარქტიც თავიდან აეცილებინათ, ახალი პარლამენტი პირველი სხდომისთვის სასწრაფოდ მოამზადეს. იმავე დღეს პრეზიდენტი ჩასაფრებულ ადამიანებს მომავალ საფრთხეზე ესაუბრა. რა თქმა უნდა, წყალით ჩამოაუცებათ, მათთვის ვინ ჩასაფრებულია, მინდა უთხრა. აუცილებლად შეიძლება რაღაცა ნაწილი სახურავის ქარმაც წაიღოს კიდევაც. ეს აუცილებლად მოხდება. პრეზიდენტს არ დაუკონკრეტებია საქართველოს გარდა კიდევ რომელ ქვეყანაში მიიჩნევა აუცილებელ მოვლენად ახალაშენებული ქარწაღებული შენობები. სამაგიეროდ მესტიაში ყოფნისას სწრაფი მშენებლობების მიზეზი ახსნა. ქართველებმა გევისავლეთ სოფლიოში ერთ-ერთ ყველა სწრაფად აშენება, იმიტომ რომ გვეჩქარება. რევაზ მახვილოძე ტექნიკურ უნივერსიტეტში სტუდენტებს ასწავლის, რომ მშენებლობაში სისწრაფე არ შეიძლება. 50-წლიანი სამშენებლო სტაჟის მქონე ინჟინერი ყვება, რომ სიჩქარე ხარისხს ვნებს. შენობას გააჩნია თავისი შესრულების ციკლი. ისტორიულად ჩამოყალიბებულია ნორმები დაგვირებებით და გაწერილია ნორმებში რა სამუშაოს რა პერიოდი ესაჭიროება. მაშინ პრეზიდენტს უსაფრთხოების არც იმ ნორმებზე უსაუბრია, რომელიც ექსპლუატაციაში ჯერ არ შესულ შენობაში სხდომის გამართვით თავად დაარღვია. სამშენებლო ნორმების დაცვა ევალება მშენებელს. ის არის ვალდებული, რომ უზრუნველყოს ისეთ რეჟიმში მშენებლობის განხორციელება, რომ გარჩეპირებს იქ შესვლის შესაძლებლობა არ ქონდეთ. მაგრამ თუ ვიღაცა მაინც შევიდა და შენებლის ბრალის გარეშე მოხდა იმ ვინმეს შესვლა, მაშინ შესაძლებელია პასუხისმგებლობა მასზე გადავიდეს. 26 მაისს პრეზიდენტი უსაფრთხოების ნორმების დარღვევის გამო არავის დაუსჯია. სისხლის სამართლის კოდექსის 204 მუხლით ის ადამიანი დაიშჯება, ვისაც ქუთაისის პარლამენტის ჩამონგრეული კედლის გამო ბრალეულობას დაუმტკიცებენ.
სხვადასხვა მშენებლობებზე უცნაურად მიწყობილი სამი მუშის დაღუპვის ფაქტებს ჩვენ აუცილებლად მიუყვებით ინფორმაცია პარლამენტის ახალი შენობის მშენებლობაზე დახარჯული საბიუჯეტო თანხების მიზნობრიობის შესახებ ამდრომდე ხელმიუწვდომელია. საზოგადოების ინტერესი თუ რაში იხარჯება გადასახადის გადამხდელთა ფული ქუთაისში ისევ დაკმაყოფილებელია. მოთხოვნილ საჯარო ინფორმაციაზე სახელისუფლო უწყებებს პასუხი იდენტური აქვთ. ეს მათ არ ეხება. კითხვებზე პასუხს უშედეგოდ ითხოვენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. უკვე არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ მშენებელი კომპანიის ანგარიშებიდან საბიუჯეტო თანხის ნაწილი უმისამართოდ ქრება. დღემდე ფინანსთა სამინისტროში ერთადერთი საჯარო ინფორმაცია, რომელიც ქუთაისის პარლამენტის მშენებლობის დაფინანსებას ეხება, მიმდინარე ხარჯი. ალბერტო დომინგოს არქიტექტურის განხორციელება სახელმწიფო ბიუჯეტს 133 მილიონ 700 000 ლარი დაუჭდა. ფინანსთა მინისტრისთვის კომპლექსის მშენებლობაზე გაწეული ხარჯები გამჭვირვალეა და მასზე კონტროლი ყველასთვის ხელმისაწვდომი. პარლამენტში კი საბიუჯეტო თანხის ხარჯვაზე საჯარო კონტროლის მექანიზმი სხვაგვარად ესმით. Თუ არის მოთხოვნა თალკეული არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან, თუ კონკრეტულად რამიზნით მიემართება რაღაც ნაწილი თანხის, რა დაიხარჯა თქვა სხვადასხვა სარემონტო სამუშაოების ჩატარებაში თუ ასე შემდეგ, ამ ნაწილთან დაკავშირებით ალბათ ინფორმაცია მას შემდეგ ხდება ცნობილი, რაც ეს პროცესები საბოლოოდ დასრულდება. კითხვა თუ რა თანხით და რა მიზნობრიობით ფინანსდება პარლამენტის მშენებლობა არასამთავრობო ორგანიზაციებს მესამე წელი აქვთ. თუმცა მათთვის ადმინისტრაციულ უწყებებსა და მშენებელ კერძო კომპანიებში ლეგიტიმურ მოთხოვნაზე დეტალური განმარტებები არ არსებობს. ინფორმაცია ამის შესახებ უნდა იყოს ხელმისაწვდომი, ეს კანონით არის განსაზღვრული, ეს ანგარიშვალდებულების კატეგორია არის და რა თქმა უნდა მოსახლეობას უნდა ქონდეს იმის საშუალებას, უფლებაც და არანაირი შეზღუდვა ამაზე არ უნდა ვრცელდებოდეს. შემთხვევაში, როდესაც ხდება პროცესები გამჭვირვალე, რა თქმა უნდა რჩება ეჭები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ეს გამჭვირვალობა შესაძლებელია დაკავშირებული იყოს კიდეც კორუფციასთან. კორუფციული გადაცდომის შესახებ საფუძვლიანი ეჭვი საპარლამენტო ოპოზიციასაც აქვს. ჯონდი ბაღათურია დღემდე უშედეგო ცდილობს დარწმუნდეს, რომ სახელმწიფო მომსახურების ბიუროდან გადარიცხული თანხა პარლამენტის კომპლექსზე ხარჯსაღრიცხვით იხარჯება და შენობა ახალი ნგრევის საფრთხის წინაშე არ დგას. ვერცერთი წლის ბიუჯეტი თქვენ ვერ იპოვეთ, სადაც ერთი მუხლი ან ერთი პუნქტი მაინც არსებობდეს, სადაც არის მითითებული ხარჯები პრეზიდენტის რეზიდენციის მშენებლობისთვის და პარლამენტის შენობის მშენებლობისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მშენებლობები არის სრულიად უკანონო და მიმდინარეობს უკანონო დაფინანსების წყაროებით. პარლამენტის კომპლექსის მშენებლობის დასრულებას კიდევ ერთი წელი სჭირდება. ღეპარკის მოწყობა ბიუჯეტიდან მილიონებს კიდევ მოითხოვს. არასამთავრობოებს კი სახელმწიფო ფულის არამიზნობრივ ხარჯვაზე ეჭვის საფუძველი სავარაუდოდ კიდევ მრავლად ექნებათ. თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ანაკლია, სიღნაღი. ეს ის ქალაქებია, სადაც სააკაშვილი ბოლო პერიოდში საზეიმო წითელ ლენტებს ჭრის და მოსახლეობას განახლებული შენობების გახსნას ულოცავს. თუმცა პომპეზური პრეზენტაციებიდან მოკლე დროში სახურავებს ან ქარი ხდის, ან შენობებში წყალი ჩადის. არქიტექტორებისთვის ამის ახსნა რთული არ არის. მშენებლობების დაჩქარებული ტემპების შედეგები ჩვენს რეპორტაჟში. 2007 წლის 7 თებერვალს საზეიმოდ გაიხსნა თბილისის აეროპორტი. მას შემდეგ აეროპორტს სახურავი ქარმა ხუთჯერ ახადა. არც ერთ ეპოქაში თბილისში ერთჯერადაც არ ყოფილა 5-6 წელიწადში ამდენი აღშენებლობა, რამდენიც ყოფილა ბოლო 5-6 წელიწადში. პრეზენტაციის შემდეგ ინტერნეტში აღმაშენებლის გამზირის ამსახველი ეს ვიდეო გავრცელდა. რეაბილიტაციის შემდეგ თბილისში პირველივე წვიმის დროს კი მარჯანიშვილის მეტროს წინ აგებული თაღების სახურავიდან წყალი ჩამოვიდა. აღმაშენებელზე ახლა დაგებული ფილებიც აიყარა. ყველაფერი საბოლოო ჯამში კეთდება, აი ზედა ლოჟებზე ყოფი ასაკის ადამიანისთვის ყველაზე პატარა ახალგაზრდებს. გახსნიდან 4 დღეში გაწვინდა 1,600,000 ლარად რეაბილიტირებულ ქუთაისის თეატრში. ოღონდ მერე ირწმუნებოდნენ, რომ ეს წვიმა სპექტაკლის შემადგენელი ნაწილი იყო. გახსნის შემდეგ წვიმდა ბათუმის ოპერის თეატრშიც. ეს სიღნაღში უკვე ქალაქის რეაბილიტაციის შემდეგ გადაღებული კადრებია. გარემონტებული სახურავებიდან სახლებში წვიმა ჩადიოდა. საქართველოში მიმდინარე მშენებლობების თანმდებ გრევებზე კომენტარს არქიტექტორი ვახტანგ დოგრაშვილი აკეთებს. როდესაც ჩვენ ვაშენებთ, იქ კაცრად რაღაცა ის ტექნოლოგიური დროის ფაქტორები, ტექნოლოგიური მომენტები უნდა იყოს დაცული, რომ ბეტონმა მიაღწიოს თავის იმ კონდიციას, გამყარდეს, ანუ ეს ითხოვს რაღაც დღეებს, დროს.
ის რაც 4 თვეში აშენდა ქარიშხალმა დაანგრია. ევროპაში ყველაზე გრძელი საფეხმავლო ხიდი, რომელიც განმუხურსა და ანაკლიას აკავშირებდა, გახსნიდან მალევე წყალმა წაიღო. გამოუცხადებელი ომი საქართველოს საზღვრის სიახლოვეს ფართო მასშტაბიანი საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. შეარაღებული შეტაკების შედეგად სომხეთ-აზერბაიჯანის მოსაზღვრე რაიონში უკვე 40 სამხედროა დაღუპული. ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება ყველა მიმართულებით დაირღვა. ვრცელდება ცნობა ბრძოლებში უპილოტო თვითმფრინავებისა და საბრძოლო ვერტმფრენების ჩართვის შესახებ. ფრონტის ხაზზე ორმხრივის როლა ამ წუთებშიც კი გრძელდება. ყველაზე დაძაბული მდგომარეობა ტერტერის მიმართულებითაა, სადაც აზერბაიჯანული მედიის ცნობით ჩართულია საჰაერო ძალებით. ორმხრივი სროლა სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვრის მთელ პერიმეტრზე რამდენიმე დღეა არწყდება. მასშტაბური შეტაკებები მიმდინარეობს აგდამისა და ფიზულის მიმართულებით. მსხვერპლის რაოდენობაზე დამატებითი მონაცემები ჯერჯერობით არ ვრცელდება. აზერბაიჯანელი მიმუხილველები მიიჩნევენ, რომ ომის გაჩაღებით რამდენიმე სახელმწიფოა დაინტერესებული. რუსეთის ახალი ხელისუფლება აზერბაიჯანზე ზეწოლას ცდილობს. ამასთან მუშაობს ირანის ფაქტორი, სადაც აზერბაიჯანული ისტერია მიმდინარეობს. თუ ირანსა და რუსეთს ერთობლივი ინტერესი აქვს, სიტუაცია შესაძლოა კონტროლიდან გამოვიდეს. დღესვე ასამდე ახალგაზრდამ და ყარაბაღის ვეტერანებმა ერევანში საპროტესტო მსვლელობა მოაწყეს. მსვლელობის მონაწილეები სკანდირებდნენ, რომ ყარაბაღის პრობლემა მშვიდობიანი გზით არ მოგვარდება. დემონსტრანტებმა ერევნის ქუჩებში გაიარეს და პრეზიდენტის ადმინისტრაციას საპასუხო მოქმედებების მოთხოვნით გადასცეს წერილი. ერევნის კავკასიის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე აცხადებს, რომ ორივე მხარე აკონტროლებს საკუთარ არმიას და უმაღლესი ხელმძღვანელობის გარეშე ომის დაწყების გადაწყვეტილებას არავინ მიიღებს. ვითარება არ წარმოადგენს ომის წინაპირობას. სროლა დაემთხვა ჰილარი კლინტონის ვიზიტს. რამაც უკუ ეფექტი გამოიწვია. შეიძლება იყოს ახალი მცდელობებიც. ამ ეტაპზე სამხედრო ბალანსი შენარჩუნებულია, მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანი ნავთობ დოლარებით ყიდულობს შეიარაღებას. სომხეთი იარაღს რუსეთისგან იღებს. ქართველი ექსპერტები ომის საფრთხეზე საუბრობენ, თუმცა ფართომასშტაბიან მოქმედებებს გამორიცხავენ. არც სომხეთს და არც აზერბაიჯანს ნამდვილად არ აწყობს დაძაბულობა და სერიოზული ეჭვი არსებობს იმითი, რომ იმისა, რომ ამ პროცესებში დაინტერესებულია სხვა მხარე და არა ბაქო და არა ერევანი. აზერბაიჯანული მედიის ცნობით შეტაკებები მას შემდეგ განახლდა, რაც სომხეთის არმიის ჯარისკაცებმა აზერბაიჯანელ სამხედროებს სანგრებში ხელკუმბარები ჩაუყარეს, რის შედეგადაც 4 ჯარისკაცი დაიღუპა. პოზიციებზე საპასუხო იერიში აზერბაიჯანულმა არმიამ მიიტანა და 10 ჯარისკაცი მოკლა. მედიაში ასევე ვრცელდება ცნობა, რომ არმიის ყველა ოფიცერი პოზიციებზე იმყოფება. გაძლიერებულია სამხედრო საწყობების დაცვა. ვერტმფრენთა და თვითმფრინავების პარკის საბრძოლო მზადყოფნაშია. ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავაა ჩემთან სტუდიაში, სწორედ ის ისაუბრებს კავკასიაში ფართო მასშტაბიანი ომის საშიშროებაზე. გიორგი, რამდენად რეალურია, რომ ჯერ კიდევ ლოკალური ბრძოლების მასშტაბები გაიზარდოს და კავკასიაში მიიღოთ ახალი ომი? საკმაოდ რთული მდგომარეობა არის საზღვარზე, მით უმეტეს იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ ყარაბაღით არ შემოიფარგლება, სროლები მიმდინარეობს თითქმის საზღვრის მთელ პერიმეტრზე და საკმაოდ ინტენსიური შეტაკებები. მოდის წვეტილი ინფორმაცია იმის თაობაზეც, რომ უკვე აზერბაიჯანის შეიარაღებულმა ძალებმა ორი სოფელი აიღეს, თუმცა ამის ოფიციალური დადასტურება ჯერჯერობით არ მოსულა. აქვე გეტყვით იმას, რომ საკმაოდ ინტენსიური შეიარაღება მიმდინარეობდა ორივე მხარეს, აზერბაიჯანისაც და სომხეთისაც. მხოლოდ აზერბაიჯანის შეიარაღებული ძალების სამხედრო ბიუჯეტი 2 მილიარდ დოლარს აჭარბებს, სომხეთის შეიარაღებული ძალების კი მარტო 2011 წელს 400 მილიონ დოლარს შეადგენდა და წარმოადგენდა აბსოლუტურად საგანგაშო მაჩვენებელს. იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით 50% წაიღო მთელი სახელმწიფო ბიუჯეტზე. გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანია მეზობლების პოზიცია. როგორია ირანისა და თურქეთის რეაქციები? თვითონ აზერბაიჯანში აცხადებენ, რომ ანტიაზერბაიჯანული ისტერია მიმდინარეობს ირანში, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ კონფლიქტის პროვოცირება რუსეთის ინტერესებში შედიოდეს. განცხადება გააკეთა უკვე თურქეთის პრეზიდენტმა, გაავრცელეს ეს განცხადება სააგენტოებმა და ციტირებას მოახდენ: თურქეთი აზერბაიჯანის ტერიტორიების ოკუპაციისგან გასათავისუფლებლად ყველაფერს გააკეთებს. ეს ციტატა ეკუთვნის თურქეთის პრეზიდენტს. შეგახსენებთ იმასაც, რომ დღეს შედგა შეხვედრა საქართველოს, თურქეთსა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრებისა, თუმცა ამ შეხვედრაზე გაჟღერდა, რომ აუცილებელია მშვიდობიანად მოგვარება კონფლიქტის. და კიდე ერთი კითხვა შენახსენე, რომ არის საუბრობენ რუსეთის ინტერესზე. რა ინტერესი შეიძლება ქონდეს რუსეთს? ინტერესი იმისა, რომ რეგიონის რეალური მმართველი აღმოჩნდეს რუსეთი. ამის თაობაზე მინიშნებას თვითონ აზერბაიჯანული მხარეც აკეთებს და ქართველი ექსპერტებიც ამაზე მიანიშნებენ. რადგან მოგიხსენებათ, რომ დაწყებულია ფართომასშტაბიანი სამხედრო წვრთნები კავკასიაში 2012, რომელზეც სახელმწიფო მდივანმაც ისაუბრა, როდესაც ბათუმში ბრძანდებოდა, ამიტომ ეს საფრთხე არის მიჩნეული ორივე ქვეყანაში საკმაოდ მაღალი რისკის მატარებლად. მადლობა გიორგი ცხვიტავა, საუბრობდა ჩვენს მეზობლად მიმდინარე საბრძოლო მოქმედებს.
თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. გაძლიერებული იერიში ქართული ოცნების წინააღმდეგ იმერეთის რეგიონში კოალიციის აქტივისტებს პოლიციის განყოფილებებში იბარებენ. ქუთაისში, სამტრედიაში, ზესტაფონში, წყალტუბოსა და თერჯოლაში დღეს დაახლოებით 30 ადამიანი გამოიძახეს. პოლიციაში მათ ძირითადად შეკითხვებს ოცნების ბარათებთან დაკავშირებით უსვამდნენ. მოწმის სტატუსით დაბარებულთაგან ერთს ქუთაისის პოლიციის განყოფილებაში დღეს ბრალიც კი წაუყენეს. ქუთაისის სამტრედია, ზესტაფონი, წყალტუბო და თერჯოლა იმერეთის რეგიონის მასშტაბით ქართული ოცნების აქტივისტების დაკითხვა ერთდროულად დაიწყო. პარტიის მხარდამჭერებს სამართალდამცველები ურეკავდნენ და პოლიციის ადგილობრივ განყოფილებებში მისასვლელად ერთ საათიან ვადას აძლევდნენ. იძულებით ასეთ მოგიყვანთქო, ხო რა ვთქვით? და თქვენ ვინ ნახართ ამ შემთხვევაში, გვარის სახელი თუ შეგიძლიათ? მომკითხარით, მე ვარ თენგრას ლოსიენზე გამომძიებელი ქართულის პოლიციის. და მაქსიმუმ რამდენი გვაქვს დრო რომ მოვიდეთ პოლიციამდე? მაქსიმუმ გაქვთ 1 საათი. ხუთივე ქალაქში დაკითხვაზე ქართული ოცნების აქტივისტებს ერთსა და იმავე ტიპის შეკითხვებს უსვამდნენ. ძირითადად საუბარი იყო ბუკლეტებზე, დარგებულ ბუკლეტებზე და შეკითხვები იყო თუ ეს იყო ჩვენგან პოლიტიკური მოსყიდვა, ბუკლეტების დარიგება და რა სახის ოცნებებს ვასრულებდით ჩვენ. მოწმის სტატუსით დაბარებულთაგან ბრალი ჯერჯერობით მხოლოდ ერთს წაუყენეს. კობაჯაბუამ ქუთაისის პოლიციის განყოფილება ხელწერილი საფუძველზე დატოვა. მას ამომრჩეველთა მოსყიდვაში ედება ბრალი. დირექტორ ეს იყო თქვენი მოსყიდვას თუ აპირებდით ხალხისო ეს კითხენ და ახლა ბრალდება წამიღენენ და დაგირეკონ სასამართლოზე გამოცხადდნენ. ქართული ოცნების აქტივისტების მასობრივი დაკითხვა პარტიის სამი ახალგაზრდა წევრის დაკავებას მოჰყვა. მიხეილ მეცხს, მიხეილ ამაშუკელსა და გაგა ამბროლაძე სასამართლომ დღეს ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. ქართულმა ოცნებამ კი ისინი პარტიიდან გარიცხა. აღმოჩნდა, რომ ისინი იყვნენ დამფუძნებელი წევრები, ამიტომ პოლიცაბჭო შედგა გუშინ. მე ამ პოლიცაბჭოს წევრი არა ვარ, ამიტომ ამ შესახებ ვერაფერს მოგახსენებთ, მაგრამ მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება. იმერეთის რეგიონში პოლიციის განყოფილებებში დღეს დაახლოებით 30-მდე აქტივისტი დაიბარეს. ქუთაისის პოლიციაში მათი დაკითხვა ამ დრომდე გრძელდება. კონტროლის პალატა ფონდ ქართუსგან ანგარიშების წარდგენას ითხოვს. პარალელურად განხილვები მიმდინარეობს სასამართლოში. პალატამ ბიძინა ივანიშვილი სამართალ დამღევ სუბიექტად ცნო და ჯარიმის დასაკისრებლად ოქმი მოამზადა. საქმე ეხება ელიტა ბურჯს, ბურჯს და გლობალ ტივის. ადვოკატები ამბობენ, რომ კონტროლის პალატას არ გააჩნია არანაირი დოკუმენტი, რომელთაც მტკიცდება, რომ ამ კომპანიებს ბიძინა ივანიშვილი ფლობს. სასამართლო პროცესზე მოპასუხე მხარემ რამდენიმე შუამდგომლობა დააყენა. მათ შორის პროცესის გადადებისა და მოსამართლის აცილების, თუმცა უშედეგოდ. ჩვენ უწყება სასამართლოში ჩაგვბარდა გუშინ საღამოს დაახლოებით 9:00-ზე. და დილის 10:00-ზე უკვე პროცესი იყო დანიშნული. ახსნა განმარტებების ჩამოყალიბებას და რაც თავარია მტკიცებულებების მოგროვებას ჭირდებოდა გარკვეული დრო. ცხადია, რომ ეს დრო გუშინ უბრალოდ არ არსებობდა. კონტროლის პალატა ბიძინა ივანიშვილს ქართული ოცნების სასარგებლოდ წინა თვეებში თანხის გაღებაში ადანაშაულებს. თუმცა ადვოკატები აცხადებენ, რომ ქართული ოცნება პოლიტიკურ პარტია და მხოლოდ 7 მაისს დარეგისტრირდა. რაც შეეხება კომპანიების ელიტა ბურჯისა და ბურჯის ივანიშვილის საკუთრებაში არსებობას, ადვოკატების თქმით სტრუქტურას ამის მტკიცებულება არ გააჩნია. კონტროლის პალატა დაჟინებით აცხადებს, რომ ის თავის პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მისაღწევად ხარჯავს კონკრეტულ თანხებს, მაგრამ ვერ უთითებს რომელი ანგარიშიდან ვის სასარგებლოდ რა თანხა რა პირობებით განახორციელა. დღესვე კონტროლის პალატამ ფონდ ქართუსა და ასოციაცია ატოს ფინანსური ანგარიშები მოსთხოვა. კონტროლის პალატის თავმჯდომარის განცხადებით ქართული ოცნების ლიდერებმა სტრუქტურის გაფრთხილება არ გაითვალისწინეს. სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს ადეკვატური რეაგირება და საკმაოდ მკაცრიც. თუმცა ჩვენი თვითმიზანი ჯარიმების გამოწერა არ არის, მაგრამ დღეს უკვე შექმნილია მდგომარეობა, როდესაც ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტებმა კორუფციული სქემებით დაფინანსების განხორციელებამ პერმანენტული ხასიათი მიიღო. ახალგაზრდა იურისტების განცხადებით კონტროლის პალატას უჭირს იმის დადასტურება, რომ ელიტა ბურჯი და ბურჯი ივანიშვილის საკუთრებაშია. კონტროლის პალატამ ნამდვილად უნდა დაასაბუდოს, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ამ კომპანიების სამართლებრივად მათი მესაკუთრე, რასაც ამ შემთხვევაში კონტროლის პალატა თავისი მტკიცებულებებით, რომელიც საქმეში აქვს სამწუხაროდ, ვერ ასაბუთებს. სასამართლო 11 ივნის განახლდება. დღევანდელ პროცესზე უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები მოქმედებდა. სხდომის მონაწილეები დაცვამ ორჯერ შეამოწმა და მობილური ტელეფონები პირადობის მოწმობებთან ერთად ჩამოართვა. ხელისუფლება ქუთაისში დაგეგმილი აქციის ჩაშლას გეგმავს, ასე აფასებენ ქართულ ოცნებაში კოალიციის წინააღმდეგ მიმართულ ბოლო დღეების იერიშს. თუმცა იმასაც აღნიშნავენ, რომ ეს ხელისუფლების მოკლევადიანი გეგმა, რაც შეეხება გრძელვადიან გეგმას, კოალიცია დარწმუნებულია, რომ ხელისუფლებას ქართული ოცნების არჩევნების პროცესიდან ჩამოშორება სურს.
კალბატონ ჰილარი კლინტონთან შეხვედრის სულ სულ ბოლო წუთებში მე მას უთხარი რომ თქვენი თვითმფრინავი გაცდენილი არ იქნება საქართველოს საჰაერო სივრცეს რომ ხელისუფლება დაიწყებს რეპრესიების ახალ ტალღას მეთქი. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა საქართველოს 6 ივნის დატოვა. 7 ივნისი ქუთაისში ქართული ოცნების ახალგაზრდა მხარდამჭერები დააკავეს. 7 ივნისი კონტროლის პალატამ ივანიშვილის წინააღმდეგ სასამართლოში საჩივარი შეიტანა. 7 ივნისი კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ მეცხრე არხი მეტრული სიხშირიდან გათიშა. ბოლო დღეებში განხორციელებული კმენდებების მოკლევადიანი ამოცანაა ხელის შეშლა ქუთაის აქციის კარგად ჩატარებაში, ძელვადიანი ამოცანაა ზოგადად არჩევნებამდე საქმის არ მიყვანა როგორც ჩანს. საარჩევნო მარათონისგან ქართული ოცნების ჩამოშორებას ხელისუფლება თვითმიზნად არ აღიქვამს. უმრავლესობის წევრის პავლე კუბლაშვილის განცხადებით ქართული ოცნება წინა საარჩევნო კამპანიას უკანონო დაწარმოებს. ის წუხარებასაც კი გამოთქვამს, რომ ყველა კანონდარღვევა ერთსა და იმავე სუბიექტს, ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება. თუ ვიღაც აგიტაციის მაგივრად ეწევა ამორჩეულის მოსყიდვას, ამაზე რეაგირება უნდა იყოს. თუ ვიღაც ცდილობს რომ გვერდია უაროს კანონს და უკანონო შემოწირულობები მიიღოს პარტიისთვის, ამაზე რეაგირება უნდა იყოს. თუ ვიღაც იყენებს იურიდიული პირების ქონებას ან რაღაც სხვა ფორმით იურიდიულ პირებს შთავს თავისი პარტიის საქმიანობაში, ესეც არის დარღვევა და ამაზეც უნდა იყოს რეაგირება. ჰილარი კლინტონის წასვლის შემდეგ მომხდარ ფაქტებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ხელისუფლების მყისია რეაგირებას უწოდებენ და მიიჩნევენ, რომ ადგილი აქვს აშკარა პოლიტიკურ ანგარიშს წორებას. ის ფაქტი, რომ ყველაფერს განხილვა მიმდინარეობს ესეთ დაჩქარებული ტემპებით, ეს ყველა მიმართულებით ერთდროულად ხდება ეს ყველაფერი, რომ ქმნის გარკვეულად პოლიტიკური დევნის თუ ზეწოლის შთაბეჭდილებას. კოალიციაში აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებასთან ბრძოლას სამართლიანი მეთოდებით განაგრძობს და საარჩევნო მარათონიდან გამოთიშვას არ აპირებს. დავით ზილფიმიანი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის რეკომენდაციას ვერ შეასრულებს. კომისია სტერეო პლუსისგან მეცხრე არხისთვის მომსახურებას კოდირებული სიგნალით ითხოვს. ზილფიმიანი ამბობს, რომ 100 სიგნალის გადასაცემად მას ტექნიკური გადაიარაღება სჭირდება, გარდა ამისა მსგავს ვალდებულებას მას კომისიის მიერვე გაცემული ლიცენზია არაკისრებს. მეტრული სიხშირის გათიშვის შემდეგ კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ სტერეო პლუს მეცხრე არხის მაუწყებლობის კოდირებული სიგნალით გავრცელება შესთავაზა. ჩვენ ვაცხადებთ, რომ ამის განხორციელება შესაძლებელია. ერთ-ერთი ფორმა ამის განხორციელების ჩვენ შევთავაზეთ, არსებობს კიდე სავარაუდოდ არსებობს სხვა ფორმებიც და ჩვენ არ მოგვითხოვია, რომ კონკრეტულად ამ ფორმით განხორციელე შენ. ჩვენ უბრალოდ შევთავაზეთ და თავად კომპანიამ უნდა გადაწყვიტოს რა ფორმით უზრუნველყოფს სალიცენზიო პირობების დაცვას. კომისიის შეთავაზება დავით ზილფიმიანისთვის მიუღებელია. სტერეო პლუსის დამფუძნებელი ამბობს, რომ ამას ლიცენზია არ ავალდებულებს. ამასთანავე კოდირებული სიგნალის გადასაცემად დამატებითი თანხა და ტექნიკაა საჭირო. ეს სიგნალი მაინც მიაღწევს მესამე პირებამდე. ამის დამტკიცება შეგვიძლია ყველა სახელისუფლებო არხის ტექნიკური დირექტორების კრებაზე. საქმე მხოლოდ იმაშია, რომ სიგნალის დეკოდირებას მოახდეს არა მასობრივად ყველა, არამედ უფრო ნაკლები ოდენობით. მაგრამ თეორიულად მესამე პირებისთვის ეს სიგნალი მაინც მიღწევადია. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ სიგნალის მოდიფიკაციის შეთავაზება კომისიას იმავე სხდომაზე შეეძლო, რომელზეც მეტრული სიგნალის გათიშვა გადაწყდა. ეს ტექნოლოგია იქ რო შემოეთავაზებინათ, მიუხედავად იმისა, რომ არავალდებულებს ლიცენზიით კოდირებული სიგნალით გადაცემას, ხო? ეს ლიცენზია. რომ დავთანხმებულიყო, თქვა დავთანხმდებოდით, ხო? ამას დაჭირდებოდა დრო, ამ დროს მოვითხოვდით, მაგრამ ვერ წამოვიდნოდნენ უარზე, იმიტომ რომ ლოგიკურად ჭირდება ტექნოლოგიის გამოცდა, ერთი თანხებიც, მეორეც დრო. მაგრამ მათ დავალება ჰქონდათ, რომ ერთი დღეც აღარ უნდა ყოფილიყო მეცხრე არხი იმ გავრცელებით, რა გავრცელებითაც წელდებოდა. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ სტერეო პლუსი ლიცენზიის დარღვევაში დაადანაშაულა და მეცხრე არხის მეტრული სიგნალი გათიშა. კომისიაში უარყოფენ მოსაზრებას იმის შესახებ, რომ გადაწყვეტილება პოლიტიკურ ხასიათს ატარებდა. ზილფიმიანის კომპანია და სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი კი საწინააღმდეგო სამტკიცებს. იმერეთში მოსახლეობა გამგებელ სატელიტური ანტენების გამო დაუპირისპირდა სოფელ მესხეთში. გლობალ ტივის შესვლის შემდეგ მცხოვრებლებმა გამგეობისგან გაფრთხილება მიიღეს, არ დააყენონ სატელიტური თეფშები, წინააღმდეგ შემთხვევაში პრობლემები შეექმნებათ. ადგილობრივი ხელისუფლების ეწოლას მოსახლეობის პროტესტი მოყვა, თვითმმართველობის წარმომადგენლები აგრესია ჟურნალისტების მიმართაც კი არ ფარავენ.
ადგილობრივი ხელისუფლების გაფრთხილებასა და მუქარას სოფელ მესხეთში უკუ რეაქცია მოყვა. გამგებელ ზაზა ჭეიშვილისა და საკრებულოს წევრის ზაზა ბაბუნაშვილის წინააღმდეგ მთელი სოფელი გამოვიდა. ტელევიზორის ყურებაზე და საინფორმაციო იმის მიღებაზე. აბა მე მოსულვანა მითქი არ დაიყენო და არ უყურე შენი გამოშვებული. ვინა? შენი გამოშვებული. არიკა შენი გამოშვებული ზაზაია ჭეიშვილი შენი გამოშვებული. ასეთო მე გამომიშვა. დიახ ასე გამომიშვა. მთელი დღის განმავლობაში სოფლის ერთმუნებული და გამგებელთან დაახლოებული პირები მოსახლეობას გამგებლის სახელით აფრთხილებდნენ. და მითხრენ რომ მიდიენ უნდა აყენებებ ანტენებს, თორე იცოდე პრობლემები შეგექმნება. ზაზას რა უნდა ჭეიშვილს? აგერ არ მეიყვანა, მან რატო არ გადმოდის? რატო არ? რატო მეიყვანა? ეხა ხალხი წახან წასაჩუბებლა? მე მეიყვანა. შენ, შენ, რაი მეიყვანა? შენ მეიყვანა. მე ჩემგანაც ხალხი და მე ბაჭმო მე რატო იმის? რაც კიდა ლოკატორი დადგი ეზონში და თუ კიდა დააკონტროლე ყველაფერს. მე რატო გამოუშვი ხალხი ხეგანა? ვიფიქრე? ე, მაგარ გიჟი ეს. ვიფიქრე? ე, მაგარ გიჟი ეს. მაგის გეშინია და ამა არაფერი გეშინია. მოსახლეობის თქმით, გლობალ ტივის წარმომადგენლები სატელიტურ ანტენებს ამონტაჟებდნენ, როდესაც გამგებლის გამოგზავნილი პირები მივიდნენ და კომპანიის თანამშრომლებისა და ადგილობრივი მცხოვრებლების პროვოცირებას ცადეს. შემეზობელთან მევიდნენ და უგზალო მოიყვანა ხალხი და უოუში ვიდნენ და ხელით რამე შეეხენ ერთმანეთს. რატო აყენეთ მაგას? მაგია სხვათავრობა და არ გვინდა და ასეთ რაღაცე. ნუ დააყენებთო მაგაზო ანტენებსო, ნუ დააყენებთო და მე ვიკითხავ, ვინმე მე იმედს უყურებ თუ რუსტავს უყურებ თუ ინტერნეტ ჩავრთა ვინ ეკითხება, ვინმეს ეგი მაინტერესებს. მე და მეიყვან ამგას ხალხი მისი ქუჩიდან. ხო და ვიჩხუბეთ ხელდახელ ამის გულიდან რომ ნუ აყენებთ ანტენებს. ანტენის გამო შეიქმნა პრობლემა. ამ ანტენის დადგომის გულისთვის ჩამოვიდნენ ბიჭები 4 ახალგაზრდა და რატო დგამთ ოჯახში ანტენას ვინ და გავალათ, რა და გავალათ რო გკითხეთ, გვითხრენ გამგებლიდან ვარ დავალებულები. თავად გამგებელმა თანასოფლელების ყველა ბრალდება უარყო და გლეხებს მატყუარები უწოდა. ყვილია დღეს ასწრე მაგან მე არ ვინდა არ მენახე არ გეუბნები და ყვილია. რა გიდა თქვენ? ეს არის ყვილიო. ეს არის ყვილი იგი ასი იგი ყვილი. სულალი ვართ ამდენი ხალხი? შვეიცარიაში ჟენევის მოლაპარაკებათა მორიგი რაუნდი დაიწყო საერთაშორისო დისკუსიებში ქართული და რუსული მხარეების გარდა აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. მოლაპარაკებაზე თბილისი რუსეთის მიერ ძალის გამოუყენებლობის ვალდებულების აღების საკითხს დასვავს. სოხუმისა და ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლები კი თბილისისგან ტერმინ ოკუპაციის და ახლახან შემოღებული ნეიტრალური პასპორტების გაუქმებას მოითხოვენ. მოლაპარაკებებზე ქართული მხარის მიერ წამოყენებულ საკითხთა შესახებ განცხადება საგარეო უწყებაში გაკეთდა. ქართული მხარე კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს რუსეთის მიერ ძალის გამოუყენებლობის შესახებ ვალდებულების აღების აუცილებლობას და დააყენებს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების შექმნის აუცილებლობის საკითხს. მოლაპარაკებათა მეოცე რაუნდის დაწყებამდე სოხუმისა და ცხინვალის ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა რუსული მხარის თანათავმჯდომარემ გრიგორი კარასინმა გაახმაურა. არ არსებობს არავითარი საფუძველი, რომ ტერმინი ოკუპირებული ტერიტორიები აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მიმართ გამოიყენონ. შეძლებენ თუ არა ჟენევის მოლაპარაკებებში მონაწილე მხარეები რაიმე შეთანხმების მიღწევას. კონფლიქტოლოგები ფიქრობენ, რომ ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი მოსკოვი დასავლეთთან პოზიციებს დათმობს. საკითხები, რომელიც ახლა არის წამოჭრილი, ეს ოკუპაციასთან დაკავშირებული თემები, პასპორტებთან დაკავშირებული თემები, მწვავე დებატების და მწვავე განჟის საგანი იქნება. მაგრამ თავარი ის კი არის, რაზე იქნება დაბალებული. თავარი ის არის, რამდენად მოახდინა დასავლეთის წარმომადგენლობამ რუსეთზე ზეგავლენა იმისთვის, რომ რუსეთმა თავის პოზიცია შეცვალოს. მე ჯერჯერობით ამის შანსებს ვერ ხედავთ. რასაც ქართული ხარი მოითხოვს, რომ თავდამსხმელობის შესახებ ხელშეკრულება იყოს დადებული რუსეთის ფედერაციასთან, რუსეთის ფედერაციის პოზიცია არის ესეთი, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად აფხაზების და ოსების მონაწილეობით და უფრო მეტად, უფრო მათთან უნდა დაიდოს ვიდრე მოსკოვთან. ოსები იტყვიან, რომ ესე იგი მათ მიაჩნიათ, რომ საქართველოს მიერ რეგულარულად გამოყენებული ტერმინი ოკუპაცია მათთვის მიუღებელი, ისინი არ თავს ართულიან ოკუპირებულად, ამიტომ ვიდრე ეს ტერმინი იქნება გამოყენებული, ისინი რაღაც დემარშებს მოაწყობენ. ახალი თემა შემოვიდა, ნეიტრალური პასპორტები არ არის ახალი თემა. 2010 წლის ოქტომბრიდან ეს პასპორტები უკვე არსებობს და აფხაზები ოსები არ იღებენ. და ასე ვიტყვი, როგორც არ ვიღებდით, ისე არ ავიღებთ. რა მიზეზად არ ვიღებთ ჩვენ ქართულ პასპორტს? იმიზეზე დაარაბიღებთ ნეიტრალურ პასპორტს. მოხდება თუ არა შეთანხმება ამის შესახებ მოლაპარაკებათა მეოცე რაუნდის დასრულებისთანავე დაგეგმილ პრესკონფერენციაზე გახდება ცნობილი.
სატესტატო გამოცდები ერთიანი ეროვნული გამოცდების ნაცვლად, როგორც პრეზიდენტმა პედაგოგებთან შეხვედრის დროს განმარტა, უმაღლესი მოხვედრის ახალი წესი ცხვირაწეულთა კასტის მოსპობას და მოსწავლეების სკოლაში დაბრუნებას ისახავს მიზნად. რა გამოხმაურებები მოყვა სააკაშვილის ახალ ინიციატივას და როდის ამოქმედება გამოცდების ახალი სისტემა? ყველა ადამიანი რაღაც პერიოდში ძველდება. მე ძველდები, დაშკინიც მალე გაძველდება, ოღონდ მალე არა, ჩემზე იქით, ჩემზე უფრო დიდხანს გაძლებს. დაძველების შესახებ ეს თეორია საქართველოს პრეზიდენტმა წარმატებულ მოსწავლეებსა და პედაგოგებთან შეხვედრაზე გაახმოვანა, როდესაც ერთიანი ეროვნული გამოცდების გაუქმების მიზეზებს განმარტავდა. სააკაშვილის თქმით, ახალი სისტემა რეპეტიტორების ინსტიტუტის წინააღმდეგ არის მიმართული. არ არის საჭირო ხალხს ბოლო კაპიკები წამოართვა, იმიტომ თავი შვილები წაიყვანო რეპეტიტორებთან. იმის გამო რომ შეიქმნა, მე ხა მაფიას არ უწოდებ, იმიტომ მე კორუფცია მოვსვეთ, მაგრამ მაღალ არაზღაურებად ცალკე ფეოდალურ რაღაც ჯგუფებს რომ მეც კარგია რომ ცალკე სისტემა მოდი თუ რამე გინდა ჩვენგან წადი რეპეტიტორი ეყოლე წადი ესე იქა წაი ბოებსადა. დაძველებამდე მინისტრი შაშკინი ეროვნული გამოცდების საატესტატო გამოცდების ჩანაცვლებას ასე განმარტავს. ბავშვი წელიწადში შეიქმნა სისტემა რომელიც საშუალებას გვაძლევს რომ გამოცდები ჩატარდეს სკოლაში. ანუ გამოცდები იყოს ორიენტირებული ბავშვზე და გამოცდები იყოს ჩატარებული პირობებში რომელსაც ბავშვს ხელს უწყობს რომ ეს კარგად ჩაანბაროს გამოცდა. ანუ ნაკლებად სტრესული ხდება გამოცდა ამ ბავშვისთვის. ეროვნული გამოცდების საატესტატო თითი ჩანაცვლებას რამდენიმე მიზეზის გამო აკრიტიკებენ. ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია, არამხოლოდ რა საჭირო იყო ეროვნული გამოცდების ამდენი რაოდენობა, არამედ საერთოდ გაუგებარია რა საჭიროა საატესტატო გამოცდების ამ ასე ვთქვათ ეს რაოდენობა სკოლებში. საატესტატო გამოცდები ამოწმებს რაღაც მინიმუმს, რა ინფორმაციას ფლობს მოსწავლე. ინფორმაციის ოდენობა არ წარმოადგენს წარმატების გარანტს. მე მიმაჩნია, რომ 8 გამოცდა თვითონ იმდენად დიდი რაოდენობა, რომ სარეპეტიტორო სკოლას ვერ შეასუსტებს. ხელისუფლების ახალ ინიციატივას დღესვე ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ყოფილი უფროსი მაია მიმინოშვილი სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა. გამოცდების გაერთიანების იდეა ჩემთვის და ჩემი კოლეგებისთვის სრულიად მისაღები იყო და არის, რაც შეეხება გამოცდების ფორმატს, მაშინაც ვფიქრობდი და დღესაც მივიჩნევთ, რომ ქვეყნის საგანმანათლებლო სისტემის საშუალო და უმაღლესი განათლების რგოლებისათვის მნიშვნელოვანია გამოცდების ფორმატი, შეიცვალოს, რადგან წარმოუდგენელია უმაღლესი სასწავლებლებისათვის კონტინგენტის შერჩევა იმ ტიპის დავალებებით მოხდეს, როგორცაც დღემდე ვიყენებთ საატესტატო გამოცდებისას. სპეციალისტების შეშფოთებას ახალი გამოცდების შემოღების შემჭიდროებული ვადებიც იწვევს. უმაღლესი მოხვედრის საატესტატო სისტემის ამოქმედება უკვე 2013 წლის მაისიდან იგეგმება. უცხოეთის ამბები, ცვლილებები შენგენის ზონაში, ევროკავშირის გადაწყვეტილებით უკანონო მიგრაციის აღსაკვეთად საჭიროების შემთხვევაში ევროპის სახელმწიფოებს შორის საზღვრებზე მგზავრებს შეამოწმებენ. დღემდე მიგრანტ შენგენის ერთი ქვეყნის საზღვრის გადაკვეთის შემდეგ ევროკავშირის სხვა სახელმწიფოებში გადაადგილება დაუპოკოლებრივ შეეძლო. 2010 წელთან შედარებით ჩარშან შენგენის ზონის ქვეყნებში არალეგალური მიგრაცია 35%-ით გაიზარდა. საზღვარი უკანონოდ 140,000-ზე მეტმა ადამიანმა გადაკვეთა. ფუკუშიმის ტრაგედიის შემდეგ იაპონიის ხელისუფლება ატომური ელექტროსადგურების ამოქმედებას ხელახლა გეგმავს. მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილებას ამ მომავალმზის ქვეყანაში უარყოფითი რეაქცია მოჰყვა. რეაქტორების განახლების მოწინააღმდეგეებმა ტოკიოში საპროტესტო აქცია გამართეს. არა ატომურ რეაქტორს, ამ ლოზუნგით იაპონიის პრემიერ-მინისტრის რეზიდენციასთან ათასამდე დემონსტრანტი შეიკრიბა. მომიტინგეები მთავრობის ახალ გეგმას აპროტესტებენ. გამოკითხვის მიხედვით იაპონიაში მოსახლეობის 70% ბირთვული სადგურების წინააღმდეგია. პრემიერ-მინისტრი ნოდას ბირთვული რეაქტორების განახლება სურს. ეს გეგმა უნდა შევაჩეროთ, რადგან არ უნდა დაგვიჭდეს. არ უნდა მიცეთ ამ იდეას განხორციელების საშუალება. აქ ჩვენი შვილებისა და შვილიშვილების მომავლისათვის შევიკრიბეთ. დასავლეთ იაპონიაში ორი რეაქტორის მოსალოდნელი განახლების შესახებ პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა. იოშიკი ჰონოდას თქმით, პროექტი საზოგადოებისთვის უსაფრთხო იქნება. რეაქტორის განახლებას მთავრობა ეკონომიკის აღდგენის მიზეზით ხსნის. ხელისუფლება ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ რეაქტორი უსაფრთხო იქნება, მაგრამ მე ეს ერთი წამითაც არ მჯერა. ფუკუშიმას ავარიამდე იაპონია ელექტროენერგიის 1/3 ბირთვული რეაქტორები დამიღებდა. შარშან მომხდარი დამანგრეველი მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ ქვეყანაში 54-ი ატომური სადგური დახურეს. ტრაგედიის შემდეგ ატომური რეაქტორების ქარისა და მზის ენერგიის ჩანაცვლებაზე იყო საუბარი. თუმცა სიზვირის გამო მთავრობამ ბირთვულ ენერგიაზე დაბრუნება გადაწყვიტა. უცნაური სანახაობა ჩინეთში, შანგლონის ზოოპარკში ვეფხვის ბოკვერებს ძაღლი ზრდის. ციბირულმა ვეფხმა 4 ბოკვერი გაჩენისთანავე მიატოვა. ამის შემდეგ პატარებზე ზრუნვა ზოოპარკის მოდარაჯე ძაღლმა დაიწყო. ბოკვერები ახალ დედასთან 20 დღე დარჩებიან. პატარა ვეფხვებს 3 კვირის შემდეგ კვების რაციონ შეუცვლიან და რძის ნაცვლად ხორცს მიიღებენ.
ეს ძაღლი სეულის ბოკვერებს თითქოს საკუთარი ლეკვები იყვნენ. ძაღლი მათიცავს და ცდილობს კომფორტის შეუშვას. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით. გოგი, დღეს ვინ იქნებიან შენი სტუმრები და რა არის თავარი თემა? სამშვიდობისა ნათია, დავიწყებთ ჩართვით ქუთაისიდან, სადაც ახლა იმყოფება თეა წულუკიანი. მთელი დღის განმავლობაში, როგორც მოგესალებათ, მთლიანად იმერეთის რეგიონში ქართული ოცნების წარმომადგენელთა დაკითხვები მიმდინარეობს. რა ინფორმაცია ამ წუთისთვის ამის შესახებ, როგორც გითხარით, თეა წულუკიანი საუბრობს. ამავე თემაზე საუბარს უკუნდ უფრო გაშლილ ფორმატში განვაგზობთ უკვე მაია ფანჯიკიძესთან, რომელიც, როგორც მოგესალებათ, გახლავთ ქართული ოცნების პრეს სპიკერი. გადაცემის შემდეგ ნაწილში ცნობილი ფოტოხელოვანი იური მეჩითოვი ვისაუბრებთ ზოგადად ინფორმაციის თავისუფლების თემაზე. ამ თემასთან დაკავშირებით ამ თემაზე საუბრის იდეა გაჩნდა მას შემდეგ, რაც ქუთაისში პარლამენტის შენობაში ტრაგედია მოხდა. ყველამ იცის, რომ ხელისუფლება ბოლო წუთამდე მალავდა პრაქტიკულად იმას, თუ რა მოხდა და დღესაც კი მიუხედავად იმისა, რომ ტრაგედიიდან უკვე 24 საათზე მეტი გავიდა, ყველა კითხვაზე პასუხი არ არსებობს. და გადაცემის ბოლოს ზურა ბიგოვა, ფსიქოლოგი, ჩვენ ვისაუბრებთ ეს ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. ბოლო ხანებში პრეზიდენტ სააკაშვილის რეგიონებში ყოფნისას შეიმჩნევა აშკარად გამოკვეთილი ტენდენცია. სააკაშვილი საუბრობს იმაზე, რომ ადრე რაღაცები ამ ქვეყანაში მხოლოდ 3-4 ადამიანი 3-4 ქუჩის მაცხოვრებლებს ეკუთვნოდა და ახლა დროა აღდგეს სოციალური სამართლიანობა და მთელმა საქართველომ იხეიროს ვარდების რევოლუციის მონაპოვარი. არის საუბარი მართლაც სოციალური თანასწორობის აღდგენაზე, თუ საუბარი არის ქალაქისა და რეგიონების დაპირისპირებაზე, ამაზე როგორც გითხარით, ფსიქოლოგი ზურა ბიგლავა. მადლობა და წარმატებები ახალკაცის მატრიც ახალი ამბის დასრულებისთანავე ეთერში გაგავა ეთერში თქვენ უყურებთ მე 9:00 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ორ შაბათამდე გემშვიდობით ნახვამდის.